მას უნდა გისურვოთ წარმოდგენები ქართულ მაუწყებლობაში ისეული კანდიდატები წარმოადგენთ ჩვენი გამოვლილი საქმიანობის და მიმოვლის პერსპექტივები და პრიორიტეტები ისეულად წარმოგებით ჩვენი ამორჩევლის წინაშე და ისეულად მეტყვით ჩვენს და ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ხალხის წინაშე კიდევ ერთხელ გისურვოთ წარმოდგენებს და დარწმუნებული ვარ რომ შედეგები არ დააბრუნებს და ყველაფერი ისე იქნება, როგორც ქართულ სახელმწიფოს და როგორც ჩვენ ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას შეერთება.